დილემში და ისა ხალხო. ესე იგი აი ეს თვალი ისე მტკივა. ძლივს გავახილე. მე დაევა ავდექით. ესე იგი ხმები გესმოდა ბავშვები, სკოტისი და ესე იგი მე რა მიხდიო შეფათია. ჩვენ გავედით და ისინი უკვე მიდიოდნენ ჩვენ მათემატიკაზე, მე რუსთავში მიდია. ეს ტელეფონები და სატელემა. ეს აკმინდებს იმიტომ რომ ისეთი 10%-ზე. ისეთი ის არის რა ქვია. ცხვირი და ისეთი გამონადენი მაქვს ყოველ დილას, რომ ეს გავიკეთოთ. ესეც დასატენი მაქვს, მე რა ცოტა დაიტანოს ის და აქ ყურსასმენები დავტანე. ყურსასმენები ძალიან მაგდება ხოლმე, ბავში რომ დაიძინებს ხოლმე, მე ვუყურებ რაღაცა ეს ყურსასმენ და ეს აგერმა ხოლმე სულ და ეგ მაჩუქა კოტი მრავი რამდენი საუკუნის წინ და ისეთი კარგი აღმოჩნდა. რამდენი ხანი გაძლო, არც ერთ მარ გაძლო, ამდენი გამიფუჭა. ის მაინტერესებს რომ გამირეცხი, ანუ როგორ იქნება. აბა ამას ბატარია 23-ზე აქვს. ოკეი, კაი. დავიდეთ იქით. ხო, ბანკში შევედი და გადასახდას მოჩვენებს კომუნალებს 597 ლარს, მაშინ როცა სულ 100 ლარი მაქვს ანგარიშზე. და თან დასავლეთში კობულეთში ვარ დასასვლელი. ეთიღა მეგაჩერებით. ა მაგრამ კაი ის არის რომ ესენი არის შერეული ეს ჩემი გადასახდელები და ის გაქირავებული პინის გადასახდელები იმიტომ ამდენი არც ისე ძალიან ნაკლები ნახეთ თელმიკო 52 ლარი და 97 ჩემო კამბინაში გადასახდელი ჯორჯია water and power-ი 8 ლარია გადასახდელი და სუფთავების 5 ლარია იქით ბინაშია და სტრუქტურების 2.5 ესე იგი დენი არის გაზი არის 211 ლარი ხო ერთად შემო იქით სახში 273 ლარი არის შუქი იქით სახში და გასამიჩვენებში და 26 ლარი ინტერნეტ და მე და ჩემო ამერთად ჩემო მაშინ იგივეც გაფიქრებს. ტინაზე რა გავაკეთე იცით? ბევრი მქონდა პლუსები. და პლუსებით გადავიხადე. ეხაც მაქვს რაღაცა პლუსები. და მაგითი გადავიხდი დენს და მაგებს. აჰა. კომუნალურებში დენი ჩემო აჰა მოხარეს ამალი ჩასწერი ერთ აპირიქიდან ვერა შემდეგი არა, აქედან ფულით მაგდევინებს, კაი. კაი. აბონენტის ნომერი უნდა ჩავწეროთ, აი ეგრე გადავიხდი. ანუ პლუს ქულებით ამორთვეში ხალხო იმდენი არის კომუნალურები, რომ 100 ლარს მაძლევს კოდი. აა გაც დავამატებ მაგას. და დანარჩენი პლუს ბარათებით და რაღაცა მეცნიერება და სამოტევებით ორი არ მეყოფა ხელფასამდები. ხო. ეს თემპავია. არანაირად გეგმავდით ასეც ასვლას, მაგრამ გამოჩნდა აუცილებელი საქმე, რომელზეც ვარ დასასვლელი. რა თქმა უნდა, მაგასაც ჭირდება წასვლა, წამოსვლა, ერთი ღამე გაჩერება. გზაში ჭამახო გინდა ადამიანს. აი, გინდა ემატა.
ხო და იგი. დავიდეთ ახლა იგით. თან თბებოდეს მაინც ახლა არ თბება. ინტერნეტი ვიხდით 27 ლარს. აქ 35 ლარს ვიხდი და ასე საძინებელში ინტერნეტი არ იჭერს. ისედაც ვიდეო იტვირთება. ხო და ანუ აი ძალიან უკმაყოფილო ვარ სილკნუტის ინტერნეტის მოკლედ რა. მეტი არ შეიძლება ისე. Надо куда-то. Там это чупса. Опа, магнитиреби. Надо сюда начинать, что сюда канатеба. კარგა მიგია როდის წავიდა. იმიტომ რომ სულხელ ბავშვი გამიგვიცა. ესე იგი შედავით ადრე დავწექით გუში. შუატრისას არ უძინი აევას და შედავით ადრე დავწექით. Ну რაღა ადრე 12-ის ნახევარი იყო, მაგრამ მაინც. ხო და გაიგვიცა მიკას ხალმე და თქვა აღარ ეძინებოდა და რაღაცებს უყურებდა. და მე რაღაცას უყურებ ხოლმე, ჯერერთი კურსას მეთუსმე და მე ვარდი გადავბრუნდები ხოლმე, რომ ბავშვისკენ ეს სინათლე არიყოს რა და მაი ხვა შეიწუხებს თავს და გაიღვიძა ბავშვს. გაიღვიძა და აღარ ეძინებოდა, 1 საათი მწვალობდი. ტრიალებდა ის ტრიალებდი, მე მეხუტებოდი, მე რეთმებში მოშვებოდა, მე სათამაშოს ჩაიწვინა საწოლში, მოკლედ ძლივს და დაიწინა, ვეჩხუბებოდი იყას მეთქი. ეს რა კინო, მე აღარ მეძინებოდა ევამ და დაიწინა იმის მერე კიდე და მერე უკვე როცა დამეძინა, საერთოდ აღარ გამიგია იკაროდის წავიდა და ის კი არა რომ გავიღვიძე და ხმები 11 საათი იყო რომ გაგვეყვით გამეღვიძა მე და უფრო ევა წამოდ გავდგეთო და მეც გავახილე თვალები და მე უნდა ბავშვების ხმა მე ჯერ სკოლაში არ წასულად მე კოტი და მე შაბათია და მე ეს ყველაფერი მასქენი რომ შაბათია და მე დავხედე საათი 11 იყო ესეთი ამბები მინდა ძალიან უცნაური რაღაცა. რძიანი ჩაი. ას ყავა მინდა და ის რძიანი ჩაი. გავიკეთოთ რძიანი ჩაი. ხო გეუბნებით, აი აი ორსული თავებით რაღაცები მინდა თქო. შორს. ჩიქანში მოვიკეთოთ. გავიდა ახალი წელი და ფებერვალი დადგა, ხეში წყალი ჩადგაო და ამბები. ნაა.
ნაწილნადი უნდა გადავიხადო. აი შენ და შემიძლია. გულსა Chito. Es cosa de eso. Me he hecho. Yo me he hecho ni chai. Tres horitas me vale un megona. Tau que te hay más asa mi copino. Ahora voy a ir más con lo que. Deda. Deda, are you? Oh. There she is. Look. Let me go. Okay. I'm in the coffee. Let me go. It's going to go up. Home. ნახევარი დავლია ის და ხომ მინდა წამოგიდგენიათ. წამოგიდგენიათ პროზი და ესე. ყველაზე მეტად მიყვარს ხალხო პატარა ჩიქელი რომ. ანუ ეგ დოზა რაც გამოდის და როგორც გამოდის ყველაზე მეტად ეგ რაოდენობა მიყვარს და რაღაცნაირად სრულიად კმარა ჩემთვის. ამანდაც მეორე სატარი სიმაში რძეას ხია. ევა მთამაცხოვრინა გუში. ჯა ჯა ჯა. ესე იგი ხალხო. არავის შეჭამეს. ლიტვური საცხობის კარდა. შემოჭამიათ. ისეთი ცუდია, ისეთი ცუდია. იცით რომელი ქარა, იქ თუ შესრო გავს ქუში რომ იყინეს. წინაზე იყიდეს იქა. კარ ქუში. არ ვიცი, ეთყობა კარგის ის იყო, გამომცხარი სამნახევარი ქისის და ვიპოვე. ის იყო ძალიან ძალიან გემრიელი. ხოდა ეს გუში რომ მოიტანეს თვითონ სამიც რაღაცნაირი მომჩვარული იყო გულსაც რაღაცნაირი კატასტროფული იყო და თქო არ მომეწო რა არის დე რა მომიდა რა ინტერნეტი ჭედავს რაღაცა არ მომწონს ინტერნეტის გადასახდარი მაგ ხოდა ამიტომ გადავიხადო პირველ რიგში იმიტომ რომ დანარჩენებს აქვს დრო ინტერნეტს არ აქვს ანუ გაიჩება მალე 30 ლარი რაღაცა გადასახდელიო და 36-ს მახდევინეს ხოლმე კომუნალურე საკომისიო იანაც. ეხლა ავაწყოთ ჩვენი თეფშუკა. ხო გითხარით, აი ეს თეფშები რო ძალიან მიყვარს, აი მოიცა ჯერ ყავა ადგეს და მე თორე ხოლამდე ჯერ მომივიდა ესე. კოფე, კოფე, კოფე.
Ուշի գացեն, իմ էլ ես ու ասեն, ամեց ես շոկոլադի, ամարի, ամարի, ամարի. Մոմեն ատրա իսը, այն զիանի ավի բատ, հատ, ուզե. Моглед. Хили. Սաղշի ու գարետ արմ եմ ու իմիտոր գարետ սիվա, իսով գարետ կաղողանի է։ Պինիքս մի մատան գիտեղ չտա պինիք։ Da, kar mogu da vas mi zavali. E sari iz hmeli koeli. Čadi mi da zan, zan mi ne trebam čadebi. Magra man herbili, arba skvili. Atko je nam mi harit me. Չեմի բլենդերի նոմելի մե ռերգիլս պկույլան ակցեր դու արը, մե ավիցի դա մեշինի արով ալգալով ադավուսպա։ Ունդում ձա մինախի արով մագարի դատ ոս սիման շվեպա։ Ան ոսպիս կան ակետեպս ոսպիս իմաս։ Պկույլս, դա ռերգիլի պո մագարի, ա Արույթի, մոլի սապքովի մակ անողեր ուլմա, իմի թիրատապքով կուլ, բատարակ այու սապքով, իմի թի մոնդեմի ամդենի խարի խալխով, այնի, ապտել սերպի կինքի լագարասակ դեպի ամացա, այնի տարի կոյլի գատանի կուշի մոլատ այնեմ ժավեք ի� Այն ամարին ուղոս ազիտ մի ասմ, մի խոս մեր աշու աշի ամապշ այսը, դա կովինախետ զուստը դիսետի մերով մի խոարստը մի գոնի դուք ենց բերուսկի խոարստ այսետի էի, առադա գրամի շակարի առակտա, հաղացա պերիոչի մեմ է գոնարոր, Սակաս ուաղար ու կետեպ լիխով մենք ապի արքոն դա թուր շակրի շեմ սուլս ու կետեպ լիխով է ապշես աշիներ է պայք, այխայ ադվար գաղ ու կետե շակարի, եմ միտարը մինդա շոկոլադի դա, մինդա վինիկի դա ազրի առակրոքոս, ուեր դավլ Հայց մինդա դղես մաքուս մգոնի, այս չալի մաքուկոնի, մինց աբոնախոտ մարա, այս չալի վիսեղ ապա այվ ասաց մոնդեպը, չամիտք բիլավուլիս թարու արիս կամոցարի էլ է բուլի, Այ, հորի է, վաշա ուրա, զուստատ, զանկայ։ Անու, էվ է գիաճամ, նախետո գորճամ, սնիս դա այս է, կարգետ է բուս, այակ մեկ տոք ուշին, առջամ սմգնամ, խո մոգտխովս, այմ շեն վեղաշիճամ, շեն սես պլիանս, մոգտխովս, �
TikToks უყურებ ხალხო. ძალიან შემიყვარა TikToki. ხო, ვაფშე ვერ ვიცი. ყალი აქ გაქ. აგე. საერთოდ ვერ ვიტანდი ხალხო TikToks, მაგრამ ისე შემიყვარდა. და ეხლა ამ ბოლო დღეებში მიგდებს ხალხო ვიდეოებს. კანონიერ გულდებზე. რა შემატყო, რომ მაინტერესებს ეს კონტენტი, მაშინვე ვშლი, არ ვუყურე. ეს უყურე უფრო სწორად. მარტო. ესეც იმიტომ, რომ აი ნიკოზე რო იყო. რომ მოკლეს კვარცხები და ბიჭი, ანუ აი мама მისიო და ერთად იყვნენ და რაღაცა და მაგას ეს მიგდეს და მიგდეს სხვადასხვა ის ვიდეოებს რაღაცა მუსიკებით დაგებულს. ხო და მეკი საიდან იფიქრა რომ და ჩემი კონტენტია. რატომ აჩვენებს? მოკლედ ჩემი საუზმე. ой, мама ხარ TikTok-ის რაღაცა და მე არაფერი. TikTok-ის ჩავს რომს. ამშია. ეცეთ რა არის? დღიან რო ჭამ. დღეა საერთამშია ხოლმე. ანუ საერთოდ არა, ცოტათი მშია ხა. 18 საათი და 21 წუთია. აჰა. ხო და ცოტათი მში. გამხმარი კი არ არის. потому что накусит. Сейчас тоже мы будем её кушать. Смотри, сейчас папа за тебя будет пить. Давай, папа. Это даже зем. Мама. Я вот. Ну, чанда. Чанко. Э. Уже? ბაჭია. აი ბაჭია ხარ. აი ბაჭი ხარ. დივანზე. ბაჭი. ბედი, დადია, და. ბაჭი. ყველა. ანუ ხაჭავ შოკოლადს. დღეს მაღაზიაში დავალ სნიკერსი მინდა და სოსისი მინდა. სს ორის არა ნორმალური. უცი ჩამოწოს TikTok-ზე. ძალიან ბევრია ის სრულიად განსხვავებული ადამიანს ხედავ. და ხედავ რამხელა სიძულვილია, აი ჰეითერები ვინც არიან, ტიპაჟები. ან ჩემი ჰეითერი არა, შენი ჰეითერი არა. ცხოვრებისეულად ჰეითერები არიან ეს ადამიანები და რამხელა სიძულვილია მათ გულში. რა ვიცი. ბაბა. და ბაბო. ნამე წაკეთებო. გამოფენისთვისო. ყიდის კიდევაც გონი. პირველად ჩემსა. ადამიანმა დაიკო ზონაში. უცხო ჯურის ინტუიციურად იკვებება და აი ამ ბოლო 157 სანტიმეტრი ამ გონი თუ არ ნიშნება, ნუ 150 რაღაცა რა და 52 ამ 50 კილო ვარო. ხო და აი გოქენს ბევრი რაო.
41, 46 უნდა იყო. ანუ ის კალკულ სამაგარია და იკელიო. ხო. გიხდები.